მოგესალმებით. მე ვარ ქალაქ კურის ნომერ მეორე საჯარო სკოლის მეათე კლასის მოსწავლელი ქუჩამას მიშული 14 წლის. მე მოტივირებული ვარ და ფიქრობ, რაც ამ პროექტმა მოწ ჩემთვის ძალიან პროდუქტიული იქნება მომავალშიც. პანდემიის ფონზე მართლაც შესანიშნავი პროექტია და დიდი შესაძლებლობას და მოტივაციას გვაძლევს მოსწავლეს გავაკეთოთ უფრო მეტი. თითოეულ გამარჯვებულს კილოცობ და წარმატებებს გისურვებთ მომავალშიც. წყალი და მისი სხვადასხვა ცოცხალი ორგანიზმებისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნივთიერება, მაგრამ დღესდღეობით მიმდინარე გლობალურ ცვლილებების გამო წყლის რესურსებს საფრთხე უქმნება. მართალია, რომ დედამიწის 70% წყალს უკავია, მაგრამ არსებული მარაგი და სასმელად ვარგისია მხოლოდ 2%, რომლის უმეტესობას თავმოყრილია მიწისქვეშა წყლებში, მყინვარებში და აისბერგებში. გლობალურ დათბობისა და თავისთავად ტემპერატურის მატების გამო მყინვარები და აისბერგები სწრაფად ინახება, რის გამოც იკარგება დიდი რაოდენობით სასმელად ვარგისი წყალი. ჩვენ ქვეყანა მდიდარია ჰიდრორესურსებით, გამოირჩევა მდინარეებისა და მიწისქვეშა წყლების სიუხვით, მაგრამ ჩვენს მდინარეებსაც საფრთხე უქმნებათ, რადგან მყინვარების დიდი რაოდენობით დნობა და დაკარგვა მათ დაშვებას გამოიწვევს. ამის შესაძლებლად კი საჭირო მოვთხილეთ ჩვენს პლანეტას და ნაკლებად მივაყენოთ ზიანი მის უნიკალურ ბუნებას.